დაუბრუნდით პირდაპირ ეთერში უკვე გადაცემის სტუმართან ერთად შემოგვიერთდა ჯვარის ამაღლების სახელობის ტაძრის წინამძღვარი დეკანოზი თეოდორე გიგნაძე. მოგესალმებით მამა თეოდორე. მადლობა მომწონებისთვის. დაგლოცეთ. ქრისტემ დაგლოცოთ. რამდენიმე წუთის წინ როდესაც მივესალმეთ ტელემაყურებელს, უთხარით რომ 2 თებერვლიდან, ანუ გასული კვირიაკიდან მართლმადიდებელმა ეკლესიამ უკვე დაიწყო დიდი მარხვისთვის მზადება, რომელიც 7 მარტამდე გაგრძელდება და უკვე 7 მარტიდან შეუდგებით მძიმე მარხვას. მამა თეოდორე, არაერთხელ გვისაუბრი ამ სტუდიაში იმაზე, თუ როგორ უნდა ემზადებოდეს თითოეული ჩვენგანი მორწმუნე ადამიანი დიდი მარხვის დასაწყებად. თქვენ როგორ ფიქრობთ, აი რამდენად სწორად ვიაზრებთ ხოლმე იმ ყველაფერს, რასაც იგივე ყოველ კვირას ვისმენთ ხოლმე ტაძრებში, ყველა სახარება, წაკითხული სახარება გვამზადებს სულიერად იმისათვის, რომ შეუდგეთ დიდ მარხვას. და როგორ უნდა ემზადებოდეთ ზოგადად აი ამ მნიშვნელოვანი მარხვისთვის, როგორიც არის დიდი მარხვა, რომელიც წინვალე აღდგომით გვირგვინდება. უფალი შეგვეციოს, დიდ მარხვა იმით არის მნიშვნელოვანი, რომ ადამიანს ეძლევა საშუალება საკმაოდ საფუძვლიანად ეკლესია აძლევს ამის საშუალებას, საკმაოდ საფუძვლიანად გავიაზროთ თუ რა არის ქრისტიანული მოძღვრების არსი და არა მარტო გავიაზროთ, არამედ ვეცადოთ რომ შესაბამისად ვიცხოვროთ და რომ შემდგომში ქონდეს შესაძლებლობა ასევე განცდის დონეზე უერთგულოთ უფალს მის ნებებში, მის ტკივილებში, მის ჯვარცმაში და შემდეგ მოციქულებთან ერთად აღდგომის მერე უკვე გავეხაროთ ქრისტეს აღდგომით, შემდეგ ამაღლებით, შემდეგ სულთმოფენობას მოციქულებთან ერთად ვიზეიმოთ, ანუ განვიცადოთ ის სიხარული, როდესაც თითოეული ადამიანი პიროვნულ დონეზე ითავისებს იმას, რაც ღმერთმა ყველა ადამიანისათვის გააკეთა, გამოხსნას გულისხმობ. და ნუ შემდეგ ყველაფერი მთავრდება, ეს ციკლი, ერთი დიდი ციკლი მთავრდება ყველა ყოველთა წმინდათა კვირიაკეთი, ანუ როდესაც ეკლესია იხსენებს თავის, ანუ ეკლესია ქვეუნება, რომ არსებობს მოდღესასწაული ეკლესია, სადაც ყველა წმინდანი არიან უფალთან ერთად და მარადილ სიხარულში იმყოფებიან. ანუ ფაქტობრივად ყველაფერი ამაში მოცემული, ოღონდ ერთი ეს არის, რომ ადამიანს უშლის ხელს ამ ყველაფერთან, რომ ამ ყველაფერს რომ მიუახლოვდეს, ადამიანს უშლის ხელს მთავარი დამამკოლებელი რამ, და ეს მთავარი დამამკოლებელი თავად ჩვენ ვართ, ჩვენი დაცემული ბუნება. და წინა პერიოდი მარხვისა, მე ვფიქრობ ძალიან ბრძნულად წმინდა მამათა მიერ ესეა გადაწყვეტილი, რომ სანამ მარხვა დაიწყება და პირიქით აქ ორი მსგებსია, ხო, ერთი ყველიერისა და მანამდეც, ანუ თვითონ აქცენტები რომ გავაკეთოთ მარხვისას, არა საკვებზე, როგორც პავლე მოციქული ამბობს, საჭმელი მუცლისათვის და მუცელი საჭმელისათვის, ხო, და ორივე საბოლოო ჯამში მიწაში დარჩება, ანუ იმ საკვებსაც, საკვების შეზღუდვასაც თავისი მიზანი აქვს და აქცენტი არ გავაკეთოთ, არამედ გავაკეთოთ იმ სულიერ მდგომარეობაზე, რომელშიც შემდგომში საკვების არ მიღება, თქვათ, და შეზღუდვა რომელშიც დაგვეხმარება. და აი ეს აქცენტები უკვე იწყება სოთა მოსამზადებელ პერიოდში. ეხლა კვირა იყოს ზაქეს კვირა. დიახ. ხო, რას გვასწავლის ეხლა ეკლესია ამ დღეს? ჩვენ ვხედავთ ზაქეს, ამ წარჩინებულ ადამიანს სოციუმში, ესე იგი წარჩინებულ თანამდებობის პირს, რომელიც გასაგებია იქ შემდგომ, ხა მე იმედი მაქვს, ხა ეს სახარების ეს სიუჟეტები, რომელსაც ხა ჩვენ ვახსენებთ, ყველა მისის, ამიტომ მე მას ვერ მოყვებით რო ის სიმცირის გამო, მაგრამ ერთი რამე უდავოა, ზაქეს შემდგომში თავის პირად ქონებას გასცემს, ხო, მოწყალებაში, მაგრამ თავარი მანამდე ხდება. და რა ხდება მანამდე? ეს კოროზი თავის თანამდებობით, ამპარტავანი ამაყი კაცი ცნობილი საზოგადოებაში, ხო, და რომლის ავტორიტეტი გამპირობებული არა მის და მის სიყვარულით, ან სათნოებებით, არამედ იმ შიშით, რომელსაც ის თესავს, მის სრულზუკა რომის იმპერია დგას აქ, ესე იგი ასაკეთებს აი ამ ყველაზე მთავარს, რითაც ის ინარჩუნებს თავის აი ამ გოროს მდგომარეობას, თითქოს ქარსატანს სხვების თვალში, სილამდვილეში არა, მაგრამ გარეგნულად, ქარფშუტულად, რაღაც აჟიტირებულ მდგომარეობაში ქარფშუტულად იქცევა და ხეზე არბის. და გესმით, ეს ფაქტურად ეს ნიშნავდა, რომ მან ყველაზე საშინელი
სენი ადამიან დაცემული ადამიანური ბუნებისა დაამარცხა თავის თავში, რომელსაც ქვია პატხო, ნუ რა თქმა უნდა სწორია ამბარტავნების ერთ-ერთი გამოვლენა, პატივმოყვარეობა და ეს ძალაუფლებით ტკბობა. ეს არის ყველაზე საშინელი, რომ ძალაუფლებით ტკბობას რა თქმა უნდა ნიადაგს ვერცხლის მოყვარეობა აძლევს. აი ეს არის და აი იმ აკლემს დაემსგავსა, რომელიც ნემსის ხვრელში უნდა გაძვრეს, რომ სასუფეველში შევიდეს. ჩვენ ვიცით, რომ ეს ნემსის ხვრელი ჯვრის ფორმის არის და ეს ის ვიწრო კარიბჭეა, რომელზეც უფალი შემდგომ იტყვის, რომ მე ვარ კარი, ამბობს და შემდეგ ამბობს, რომ სასუფეველში შემავალი კარები ძალიან ვიწროა, მრავალნი ეძებენ, მაგრამ ცოტანი იპოვიან. რატო იპოვიან ცოტანი? იმიტომ რომ ეს ის ვიწრო კარია კიდევ ვიმეორე, სადაც ჯვარს უნდა აცვა შენი დაცემული ბუნება და პირველ რიგში ამ შემთხვევაში ხედავთ პატივმოყვარეობის, ძალაუფლებით ტკბობის, ვერცხლის მოყვარეობის სახით. ამიტომ აი ზაქემ ეს მანამდე გააკეთა. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია ეკლესიაგუნობა, გინდა რომ განიცადო უფლის ვნებები, რომ შემდგომში მოციქულებთან ერთად გაიხარო. გინდა რომ იოანესავით გითხრას უფალმა შენც, რომ ღვთისმშობელზე, რომ შენი დედა სამყაროს დედოფალი, შენი დედა ხდება, ამით შენ ქრისტეს ძმა ხდები და ასე შემდეგ, რაც ყველასაც გვასწავლის ქრისტიანობა, აი პირველი ნაბიჯი. ეს ერთი. Ну, შემდგომი კვირა, ვიცით, ეს არის მეზორისა და ფარისევლის კვირა. ფარისევლობაზე იმდენი დაწერილა. აი ერთ-ერთი ნიშანი იმისა, რომ ჩვენ წინ საღვთო წიგნია, ხო, ღვთის სულიერი და სახარებას გულისხმობ, არის ის, რომ აი ეს რამდენიმე, თქვა იგივე ზაქეს ისტორია, თქვა მეზორისა და ფარისევლის იგავი უძღების შვილის და შემდეგ, ეს პატარ-პატარა იგავური სახეები სულ არ არის 2-3 მუხლია, ხო? წარმოგიდგენიათ, ესე იგი ვერ ამოწურა კაცობრიობა ამის შესახებ. ანუ აი ამ პატარა შეკუმშული ფორმით გადმოცემულია რამდენიმე მუხლებში, რამდენიმე მუხლში გადმოცემულია ადამიანის მთელი ანთროპოლოგია, სულიერი შინაგანი, სამყარო, დაცემული ბუნება, ჯოჯოხეთი და შესაძლებლობა ამ ჯოჯოხეთიდან გამოსვლისა, შეკუმშული ფორმი და ეს ისეთი კონცენტრატია ჭეშმარიტებისა, იმ რეალობის, რასაც ადამიანი ატარებს, რომ აი 2000 წელი ხსნით ვერ გავხსენით, შეუძლებელია. აი რა არის ფარისევლობის შესახებ რამდენი დაწერილა? რა არის ფარისევლობა? ფარისევლობა ეს არის ის სენი, საშიში სენი, რომელიც გაპირუტყვებულ ადამიანს არ ემართება. აი ჯვარი წერია და თუ მაგალითად ცხოველივით იცხოვრებ, არასდროს ფარისეველი არ გახდები. ცხოველს პრეტენზია, რაც მეტად ადამიანში ცხოველიც არის, რაც მეტად ცხოველური მიდრეკილებები გაქვს, ანუ ხორცის ცხოვრებით ცხოვრობ, ნაკლებად გემუქრება ეს საშ, რა თქმა არა, განა ის სახარბელო მდგომარეობა, ცხოველს სასუფეველში რა შეიყვას, ღორისათვის ღმერთი წმინდა რას ნიშნავს, ვერ გაიგებს ღორი, ხო? და ჩვენ მებედრებით წმინდა იყავს სახელი შენი, ხო? მაგრამ თუ ცხოველი ცხოვრებით ცხოვრობ, ეს ჩვენთვის დახურული თემაა, მაგრამ საქმე იმასია, რომ აი ცხოველ პირუტყული ცხოვრებით, ანუ ჰედონისტის ტიპაჟი რო ავიღოთ, ხო, პირუტყული ცხოვრებით მაცხოვრებელი ადამიანი ფარისეველი არასოდეს არ გახდება. საშიშრობა რაშია? საშიშრობა იმაში, როგორც კი ადამიანი მოინდომებს პირუტყობიდან გამოვიდეს და ცოტა თავისთავად მიხედოს და ადამიანს დაემსგავსოს, ხო, აი მაშინ ჩდება ეს საშინელი პარაზიტი ადამიანური ბუნებისა, რომელიც მით უფრო ძლიერდება, რაც უფრო უახლოვდები შენს იდეალს და საერთოდ მე თუ რელიგიურ ცხოვრებას დაიწყე და რელიგიურ ცხოვრებაში თუ მოინდომე რა წარმატებული, ესე იგი რელიგიის მოღვაწე და ქრისტიანი იყო, აი ყველაზე ძლიერად მაშინ გებუსვის ფარისევლობა. და ჩვენ ვიცით ფარისევლები სწორედ რელიგიური ადამიანები იყვნენ და რატომ არის, ესე იგი რაც უფრო კარგი ხდები, უფრო მეტად იზრდება შენში შესაძლებლობა ფარისევლური სულის გაძლიერებისა და ეს მიდის საბოლოო ჯამში იქამდე, რომ შენ შეგიძლია იყო გარეგნულად უაღრესად მოწესრიგებული რიგებული სანიმუშო მოქალაქე, ზნეობრივი, რელიგიური, აღსარებელი, მაზიარებელი მარხველი და ქრისტეს მკვლელი. პარალელურად აი ეს და ამშელობა ვერ ციაზრებდა, რომ ამას რა თქმა უნდა, თუმცა ამას შიგნით მიმდინარე პროცესი იყო. მაგრამ ეს არ ნიშნავს, რომ ადამიანი დამნაშავე არ არის. ოღონდ ადამიანი რა შეა დამნაშავე, ამას გვასწავლის ეკლესია აქვე, ხო? ფარისეველი და მეზვერე. აი მაგალითი. რაც უფრო თუ პრეტენზია გაქვს, რომ დიდი ხარ და ადამიანი ხარ, ماشي პასკალივით რო ხშირად ვიმეორებთ ხოლმე, ხო? ხისგან განსხვავებით, ეგებო ცხოველისგან განსხვავებით, უნდა გძნობდე შენს რეალობას, ანუ დაცემულობას და შენს უბადრუკობას. ანუ სიდიადე სწორედ ამითგან იზომება. რაც უფრო დიდი ხარ, ასე იგი ღმერთანა ხარ, თუ ღმერთანა ხარ, ჯერ ვერ გძნობ შენ დალოცილო, სად ღმერთი და სად შენ და არა და მას უნდა დაემსგავსო, ხო? შემდეგ აი ასე იგი ეკლესია გვაფრთხილებს, რომ ფარისევლობას უფრთხოდეთ
სიმდაბლით ვებრძოდეთ მას, როგორც ჰქონდა მეზვერეს და შემდეგ აი უძღები შვილის აქ ერთი შვილიცა და მეორე შვილიც ორივე პრობლემურია. ერთმა ესე იგი მამის ქონება მიფლანგა მეძავებში და მეორე კიდე როცა შვილი ძმა გადაურჩა, ესე იგი აი ბოღდება და არ მოსწონს და აი აქ გასაგებია უძღები შვილის მდგომარეობა. უბრალოდ აქ ერთი მომენტია, რომ როდესაც ის გონს მოეგება და გონს რომ მოეგება, ანუ საკუთარ თავის შეცნობას დაიწყებს და საკუთარ თავის შეეზიზღება, შეებრალება იმ გაგებით, რომ რას გავს, როცა საკუთარ თავის შეცნობას დაიწყებს, ხო? აი მერე იწყება სინანულის პროცესი. ასე ნიშნავს, რომ ეკლესია გვეუბნება, რომ საკუთარ თავი თუ არ შეიმეცნე, აღდგომა ჯო არც მის განს, ეს ყველაფერი შენთვის დარჩება მიუწვდომელ. საკუთარ თავის შეცნობა ერთი, მერე სინანულის შესაბამისი ქმედება მიდის და мама რას გაცლის, мама გრევა გულში გიკრავს. მაგრამ აქ საინტერესოა მეორე შვილის, რომელსაც мама ეუბნება, რომელიც გაგულისდება, როგორო კაცო, რა ხდებაო, ერთი ტიკანი არ დამიკალიო, გახსოვთ ეს და დიახ. მამის სიტყვები, რომ შვილო, ჩემი ყოველივე შენია. აი, გესმით, რა საოცრება აქ? უფროს შვილს მამისაგან რაღაცა სურს, აი ტიკანი სურს, რაღაცა სურს და ერთეუნებო, ანუ мама ხო ღმერთის იგავური სახეა ამ შემთხვევაში, გაოცებულია, შვილო, რა ტიკანი, ყველაფერი რა ჩემია, შენი არ არის? და აბერე ქრისტე გეცემანეს ბაღში სამღვდელმთავრულოცვაში, ჩემი ყოველი შენია და ჩემი ყოველი შენია, მაგალითს გვაძლევს. ანუ რასთანა გვაქვს საქმე? ეს იგავი გვასწავლის, რომ ჯერ ერთი ცოდვაში არ უნდა ვიყოდა თუ ჩავარდებით საკუთარი თავის შემეცნებით მივდივართ ღვთისაკენ, ეს ერთი. мама მოწყალია და იმედი უნდა კონდეს და მეორე ღმერთთან ურთიერთობაში ჩვენ უნდა კონდეს აი ეს განწყობა, რომ რაც არის ღმერთის, ყველაფერი ჩემია, მაძლევს და მე ყველაფერი უნდა მივცე. ანუ აქ არის სრული უანგარობა და მე მინდოდეს არა რაღაცა სიკეთე ღმერთისაგან, არამედ მთლიანად ღმერთი მინდოდეს. ეს სერიოზული პრობლემაა. ჩვენ როცა ქრისტიანულ ცხოვრებას ვიწყებთ, ჩვენ ღმერთი კი არ გვინდა. არა, არა, რაღაცა აი ეს პრობლემა, ამ პრობლემის მოგვარება, იმ პრობლემ თიკნები გვინდა, თეიფი გვინდა. მიწიერი რაღაცას, მაგრამ აი მთლიანად ღმერთი, რომ მე მისი ცხოვრებით ვიცხოვრო, ეს არ გვინდა. ეს სერიოზული პრობლემაა ქრისტიანობაში. ხო, გახსოვთ კიდო სახარებაში უფალი გვაძლევს, როგორო თქვენ თუ ბოროტმა იცისო, ბოროტმა კაცმა თავის მისაცემელი თუ ვიღაცა თხოვს, როგორ мама მარმისესო თავის მედრებელსო და რა ხერ ასამბობს სული წმინდაი. ანუ ღმერთ ღვთაებრივი ენერგია სული წმინდის მადლი გულისხმება აქ და ანუ ღვთაებრივი ენერგია, ანუ ყველაფერი მთლიანად გეძლება შენ ღმერთი, რომლის ერთ-ერთი საოცარი სახე მადლისმიერი არის სული წმინდა ზიარება, ხო? მთლიანად გაძლევს საკუთარ თავს. არა, ჩვენ ეს არ გვინდა, ჩვენ გვინდა რაღაც პრობლემების მოგვარება. ეს სერიოზული პრობლემა. თუ შენ თლიანად ღმერთი არ გინა და თუ შენ არ გინა ასევე ღმერთ თლიანად განუკუთვნო საკუთარი თავი, რომელიც ვარცმის გაგებაზეა საუბარი და რომელ აღდგომის სიხარულს. შემდეგ გვაქვს ესე იგი საშნელი სამჯავრო, ხო? თუ არ ვცდები. საშნელი სამჯავრო ძალიან საინტერესოა ჩვენთვის იმ ხრივ, რომ აი აქ ნახეთ რა ხდება. ადამიანთა როგორი კატეგორია იმსახურებს ამ სიტყვებს. წარმოდით ჩემგან წეულო ის ადამიან, რომლებიც კეთილი ცხოვრებით ცხოვრობენ, ტიპური ფარისევლები, ხო? უბრო ჩვენ ასე იგი როგორ თითქოს უკვე. აი ხარ ერთი მომენტი, ისინი არის შეიძლება ასრულებენ, მაგრამ ისინი არ იცნობენ ქრისტეს. აქ არის ძალიან მნიშვნელოვანი ერთი რამის დანახვა, რომ ჩვენ ისე უნდა ვიცხოვროთ, აი 21 საუკუნეში. ისე უნდა ვიცხოვროთ, რომ ჩვენ შეგვეძლოს ქრისტეს ცნობა. შეიძლება ვეკითხებით ხოლმე, ხო? აი ადამიანი მოდის რაღაცას, ვთქვათ, საუბრ. ვეკითხებთ, აი, შენ რო დაბადებულიყავი 2000 წლის წინ, იცნობდი ქრისტეს? საინტერესოა. თუ ადამიანი გონიერია ამ სიტყვაზე, თუ სიღრმესავლად აფიქროს, კი კაცო, როგორ არა იტყვის, მაგრამ თუ ადამიანი ცოტათი მაინც სიღრმესავლად აზროვნებს, ვერ გაბედავს, იმიტომ რომ ჯერ თეორიულად მან იცის, ვინ იცნობ ქრისტე? 500 მოწაფე ყავდა სულ და აქედანაც მე ბოლომდე არც ერთი არ დარჩა, ყველა არ დარჩა მასთან, 12-დან ერთი როგორია? პეტრე რაღაც მომენტში ხო ვერ ცნობს? აბა როგორ ის ცნობს მას, როგორ ზღმერს და ამბობს იტყვის ამ კაცს არ ვიცნობო? ხიგესმით რა რთულია, რომ ქრისტე დაინახო და აი იქ ჩანს ძალიან კარგად ამ საშნელ სამჯაროს იგავურ სახეში, რომ იქ ის თიკნები ისე იცხოვროს, რომ მათ ქრისტე ვერ იცნეს. ანუ მათ ისეთი მდგომარეობა აქვთ, ზნეობრივი იქნება ეს რელიგიური თუ უზნეო თუ ნებისმიერ შემთხვევაში, ეს ცხოვრება აქვთ, რომ მათ
არ ქონდათ უნარი საკუთარ თავს არ მისცეს შესაძლებლობა რომ ქრისტე ეცნოთ რეალურად. ანუ ღმერთი რომელიც თითქოს უნდა და აი როცა ღმერთი ხედავენ, ისინი ვერ ცნობენ. ამიტომ ჩვენ ისე უნდა ვიცხოვროთ, რომ ანუ ჩვენ უნდა გავაცოცხლოთ ჩვენში აი ეს შესაძლებლობა, რასაც ქრისტეს მცნობელობა, ქრისტე უნდა იცნო. აი რომ ადამიანები არიან, უამრავი ადამიანი დადიან, გადაგებენ 1000 მოძღვარი იყო ხო მაშინ? უნდა მიხვდეთ რომ ეს აი როგორც სვიმონ მიმქმელმა იცნო იმ მრავალ ჩვილში ჩვილი ხო იცნო ქრისტე უნდა იცნო შეიძლება მასთან იყო დაინახო და ვერ იცნო ანუ დღესაც შეიძლება ადამიანი ეზიარებოდეს და ქრისტეს ვერ ცნობდეს იმიტომ რომ მას რაღაც სხვა რამე ჭირდება და აი ესე იგი ერთ-ერთი შესაძლებლობა ამისი რა არის რომ ყველა ადამიანში ღვთისხატს ხედავდე იმიტომ რომ მე მომხედე ვისაც თუ ადამიანზე ზრუნავ ადამიანი გტკივა ესე იგი ამით ქრისტე გტკივა გესმით აი ეს მომენტია თუ გინდა იყო ქრისტიანი უნდა გეტკინოს მისი ტკივილები ერთ-ერთი შესაძლებლობა იმისა რომ ქრისტე იცნო იმიტომ რომ აი ეს თანალმობა თანაგანცდა ადამიანის ტკივილებისა შენში შენ გულს ხსნის იმისათვის რომ ღვთის მადლის შემოვიდეს იმიტომ რომ ღვთის მადლის გარეშე როგორც წესი ადამიანი ქრისტეს ვერ იცნობს ეს შეუძლებელია ვერავინ იტყვის უფალი იესო თუ არა სულიწმინდის მიერ როგორც შემდეგ პავლე მოციქული ამბობს შემდეგ ადამიანის განდევნა ჩვენ ვიცით საშნელი ესა 64-დან იცით ჩვენ უნდა თუ არ გავიაზრეთ გავითავისეთ რა დავკარგეთ ადამიანში და რას ნიშნავს დაცემულობა ჩვენ ვერ ვიტყვით მთელი სისავსით შემიწყალე იმიტომ რომ შემიწყალეს ამბობს ის ადამიანი და მისთვის არის მაცხოვრებელი ვინც იცის სად იმყოფება ადამი ქრისტეს ხატია მაგრამ მან მერე თავისი მსგავსი გააჩინა რომელიც სათქო უნდა ასევე ქრისტეს ხატია ჩვენ მისი მსგავსნი ვართ ადამის მაგრამ არა ვართ ღვთის მსგავსი ჩვენ ადამა თავის მსგავსად გაგვაჩინა რომელიც ხატობას ატარებს მაგრამ ეს დაცემულია ადამის მსგავსი თუ ხარ და ჩვენ უკვე წმინდა წერილი სწორედ ეკლესია კვირას გვასწავლის ადამის მსგავსი თუ ხარ ადამი როგორია ადამი როგორია ადამი ესე ადამს აღარ უნდა ღმერთთან ყოფნა ემალება მისი ეშინია ემალება ესე იგი გაურბის პასუხისგებლობას გაურბის სინანულს აი ადამი ესეთია აი ესეთი ხარ შენ ანუ შენ ხარ ის ვისაც ღმერთთან ყოფნა არ ძალუძ როგორ თუ კარგად ვიცხოვრე რას ნიშნავს კარგად ვიცხოვრო როგორც არ უნდა კარგად ვიცხოვრო შეხო არ იქნები თქვათ ესე იგი აブラამზე უფრო დიდი რწმენაში ან იოანე ნათლისმცემელზე დიდი და ელია აღტაცებულია თუმცა ის რასაც ცხონება ქვია ის აქ კლავ გარდაიცვლება ხო არ იქნები ესაიაზე რომელიც ესე იგი რომელსაც მე ხუთმახარებელს უწოდებენ ხო შენ ვერ არ შეგიძლია ამის უნარი არ აქვს იმიტომ რომ ადამის მსგავსი ხარ და არა ღვთის მსგავსი შენ უნდა გახდე ახალი ადამის ანუ ქრისტეს მსგავსი და ჩვენ აი საშნელი სამჯავრო იმიტომ კი არ არის საშნელი რომ უფრო სწორედ ადამის განდევნა იმიტომ კი არ არის თუმცა ეს საშნელება აქაც თავის ის საშნელი სამჯარო თავის რეალობას აქაც გვაჩვენებს ანუ ის სამჯარო საშნელის ხსენება რომელსაც ვიხსენებ წინა პირას და ადამის განდევნა რომელიც წარმოაჩენს თუ რა მდგომარეობაში მყოფებით ღმერთის წინაშე შიშს ბადებს იმიტომ რომ მე თუ არ მივხვდი რომ ადამის გავსი ვარ და ახალი ადამის გავსი უნდა გავხდე მე თუ ჩემი დაცემულობის სიღრმეებიდან არ დავინახე ჩემი თავი და იქიდან არ შევღაღადე ღმერთს როგორც აღდგომის ხაჩია როცა უფალს ამოყავს ადამის უძლური ჩამოკიდებული ხელი როგორც აღდგომის ხაჩზე ახოლმე და მზერა მაცხოვრისკენ მიმართული აი ეს თუ არ იგრძენი რას ნიშნავს ჩამოკიდა მაცხოვარსა სიაქ ხელი მოკიდებული ეს თუ არ იგრძენი საკუთარ თავში რომ ღმერთო მე შენს გარეშე შენთან ვერ ვიქნები ჩვენ დავკარგავთ ღმერთს და ამიტომ ჩვენთვის ღმერთი იქნება ის სამჯარო იქნება საშნელი არა ამიტომ ღმერთი მსჯის არამედ იმიტომ რომ მე ვკარგავ და განდევნილი ვარ რა მე ვარ განდევნილი სამოთხიდან ვერ დაუბრუნდები იმიტომ რომ მე ვერ გავიაზრე სად ვიმყოფებ აი ყველაფერი ეს და შემდეგ სინანულით ვიცით რომ ეს ყველაფერი მთავრდება უშენდობის ესე იგი აი საოცარი მსახურებით როდესაც არაფორმალურად არამედ აი ეს ფორმალური მხარე ცუდია ხო შემინდა ღმერთმა შეგინდოს მე მართლა აი მაგალითად თითქოს ჩვენ ერთმანეთისათვის არაფერი დაგუშვებია მაგრამ მე ასე მგონია რომ მე ელისაბედის წინაშე დიდი დანაშაული მაქვს და გიორგის წინაშეც იმიტომ თუნდაც იმიტომ ორი მიზეზით რომ ჯერ ერთი მე თქვენ ისე არ მიყვარხართ როგორც უნდა მიყვარდეს მე ღვთის ხატი და მეორე არც
იმას იმის შესაძლებობას გაძლევთ, რაც მე მევალება, ვიყო ნათელი და თქვენ უფრო მეტად დაგეხმაროთ, რომ ქრისტე დაინახოთ. თუნდაც ეს ორი მიზეზი არის საკმარისი იმისათვის, რომ მე თქვენ წინაშე ვიყო დამნაშავე. არც ერთი ადამიანი სხვა ადამიანის წინაშე მართალი არ არის. ხა, ხოლო ქრისტეს წინაშე. ქრისტეს წინაშე. როგორ ეს და თუ ამას ადამიანი გაიაზრებს, ხო? ნუ მაშინ თავისთავად ცხადია, რომ მას ექნება არაფორმალური, არამედ ჭეშმარიტი მიზეზი, რომ თუმცა მაინც მექანიკურია ხოლმე მამაო ხშირად ხო იმიტომ რომ არა იმიტომ რომ მექანიკურია ეგეც მექანიკურია სხვა წესები რასაც აღვასრულებთ მექანიკურია აბა ლოცვა რომ მექანიკური გავხადეთ ჩვენ და ლოცვა თulit რომ აჰა აქედან აქამდე წავიკითხე ვილოცე ხო ანუ ცუდი რაღაც აქვს ჭირს იმიტომ რომ ვერ ვიაზრებთ სადმიმყოფებით ჩვენ ვართ ფარისევლები ჩვენ ვართ სოდვაში მყოფნი ცხოველის მდგომარეობაში ჩვენ ვართ ესე იგი ისეთ დაცემულობაში რომელსაც ბოლომდე ვერ ვიაზრებთ არგვეშინია ღმერთის რომელიც არის რომელიც შეში როგორც გითხარით შეიძლება უნდა იყოს იქიდან იკვებებოდეს რომ არ დავკარგოთ არგვეშინია იმიტომ რომ არა გვაქვს ესე იგი განცდა საკუთარი დაცემულობისა და შეში ღვთისა დასაბამია სიბზნისა ანუ ჩვენი რწმენა რომელიც გვაქვს არის მკვდარი არ ცოცხლდება ამიტომ დაიწყო ახლა აი ზაქეს კვირა და დაიწყოთ პირველი ნაბიჯით. ვებრძოლო ჩვენში პატივმოყარეობას, ძალაუფლების სადმის ლტოლვას, ვერცხლის მოყარეობას და გაუძვრეთ იმ ნემსის ხრელში, რომელსაც ჯვრის ფორმა აქვს და რომელიც ისეთი ვიწროა, რომელსაც რომ ბევრი ეძებენ და ვერ პოულობენ, მაგრამ იქ თუ არ გაუძვრებით, მაშინ ჩვენი ცხოვრება სულე არ დაიწყებს. დიდი მადლობა მამაო, დაგლოცეთ თქვენ ისე საინტერესო ხსნილით ამ ყველაფერს, რომ ზედმეტად ჩავთვალეთ. კითხვის დასმა ნამდვილად. ახსნა რადვილია ცხოვრება ახლა. და აი ამ ფონზე აუცნაურია, ხო, მე პირადად ჩემზე ვიტყვი, რომ რაღაცა ვცდილობთ ხოლმე თითქოს ადამიანები, რომ რაღაც მოვასწროთ მარხვის წინ. ხო, გესმით რას ვამბობ? ანუ ბოვასროთ იგივე ვთქვათ, რაღაცა საკვების მიღება ან ეს KP იქნება თუ რაგორი ანუ დაბალი ზრახვებია ეს ყველაფერი. ანუ ხოლმეა ჩაფრინე. უკვე, არა, უკვე წყალში იყრება ამის. ხო, ანუ ჭამას არავინ გიშლის, მაგრამ აი აქცენტები ამაზე თუ არ გაკეთდა. ხო, აი მოსწრებაზე როცა მიდგება ხომ ისე. ჯვარი წერია ამისგან და ღმერთმა შეგვეძლებინოს ის ეხა, რაზეც თქვენ ისაუბრეთ და ყოველ კვირა დღეს, ყველა მართლმადებლურ ტაძარში ამაზე ისაუბრებენ მოწყრები და ყველა სახარებას საკითხულს გამარტავენ. აი ამისი სწორად გააზრების უნარი მოგონიჭოს უფალმა. ღმერთის შეგვეწიოს. ამინ. დიდი მადლობა. სტუდიაში საუბრობდა ჯვართამაღლების სახელობის ტაძრის წინამძღვარი დეკანოზი თეოდორე გიგნაძე. ახლა ლოცვის დროა, ერთად აღვასრულოთ ლოცვა 9 საათზე და დავბრუნდებით პირდაპირ ეთერში დაგველოთ. აღონ და არა მექანიკურად.